Okay, nu grime. Itreba ojachi tu qaut, ra tkma unda, mqavs ojachi, mqavs ori shvili shvili, mqavs meugle, magram is ar aris chemi shvilebis mama, aramet pirvel meugles gatsilebuli var, tumtsa ga ძალიან ნორმალური ადამიანური ურთიერთობები გვაქვს. მეორე მეუღლე ჩემზე ბევრად ახალგაზრდაა. ყავს დედა, მამა და ძმა, დიშვილები, ძმიშვილები, ბიძაშვილები, დეიდაშვილები, ნათესავებით და ოჯახით დაჯილდოვებული ადამიანი ვარ. Კარგი ურთიერთობა მაქვს ყველასთან. Მადლობა ღმერთს, მადლობა ჩემს სავს და მადლობა იმ ცოდნას, რაც მაქვს და რის ხარჯზეც ვქმნი ამ ურთიერთობებს. Მადლობა მათაც, იმიტომ რომ ურთიერთობა ყოველთვის ორი მხრიდან იქმნება და შენ რაც არ უნდა იავარდი მოფინო, თუ იქით მხარი შესაბამისად არ გპასუხობს, მარტო ვერ შექმნი ურთიერთობებს. Ბედნიერი ადამიანი ვარ მრავალ მხრივ და ამ მხრივადაც. Მე მიყვარს ჩემი ნათესავები, ჩემი ოჯახი, ჩემი საოჯახო სისტემა, ჩემთვის ძალიან დიდი საყრდენი და დიდი იმედია. Კარგი შვილები მყავს, მადლობა ღმერთს და მათ მამას. Სწორი კაცი შევარჩიეთ ამ დროს შვილების გასაჩენად. Და ძალიან საყვარელი მულატი შვილები მყავს, ხუჭიჭები. Ალბათ უკვე იცით ხშირად ვდებ ხოლმე მათზე. Მათ სურათებს, მათთან ერთად ვიდეოებს და ასე შემდეგ.